სხვა არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხს, რაც გამოწვეულია მარიონეტული დიქტატურის, კრიმინალური დიქტატურის მმართველობით. ეს გახლავთ საქართველოს ადგილზე სიღატაკის სამეფოს შექმნა. ისეთი სიღატაკის სამეფოსი, რომ წელიწადში ერთ დღესაც კი ახალ წელს შობას ხალხი ვერ ახერხებს ელემენტარული საკვების შეძენას, აღარ არის საუბარი სადღესასწაულო სუფრის გაწყობაზე, რაც საქართველოს სოფლიოში ყველაზე კარგად უღერხებოდა. წარმოუდგენელი სიძვირე, ყოველდღიურად მზარდი ფასები, აღარ საუბრობ ეკოლოგიურად მოწამლულ და ჯანმრთელობის გამანადგურებელ პროდუქციაზე, რაც მაღაზიებში აწყვია. და აი ამ დახლებს შორის, ბაზრებსა თუ სუპერმარკეტებში, ნაღვლიანი სევდიანი სახეები, რომ დედამ ვერ იყიდა საახალწლო სამზადისისთვის შესაფერისი სანოვაგე, რაც ჭირდება იმ კერძების მომზადებას, რაც ოჯახის წევრებს უყვართ. ვერ უყიდეს ოჯახის წევრებმა ერთმანეთს სუვენირები, საჩუქრები, საახალწლოდ, რაც განსაკუთრებით უეხრეხებოდა. ფერმა ვერ იყიდა ნაზვის ხე და ნაზვის ხეზე ასანთებდეს გირლიანდები როა. აი ეს მდგომარეობა რეალურად შექმნა ყაჩაღობის უნიკალურმა სისტემამ, რაც აი ამ პუტინიჩმა დაამკვიდრა საქართველოში.